მოგდებით ძვირფასო მეგობრებო, საკმაოდ საინტერესო გაცემას გვირდებით. ახლა ჯერ უბრალოდ მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრები, სახეობა, რომლის პოპულარიზაცია ოდითგანვე ისტორიულად და ბოლო განსაკუთრებით 10 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ მინიმუმ გასამაგდა საზოგადოების ხრიდან. Მიხვდებით ალბათ, ეს არის ულამაზეს სახეობა, ძიუდო, აი მართლა ძიუდოს გენია და იქ უკვე თითქმის მხარდამხარ ვართ უკვე ძიუდოს დამაარსებლებთან, იაპონელებთან. ამას ეს გადაუჭარბებდა და ეს ყოველივეს მოწმობს განვლილ ტოკიოში გამართულ ოლიმპიურ თამაშებზე ჩვენი ბიჭების და ეთოლი ბარტელიანის გამოსვლა. გარდა ამისა კიდევ აი სლემებზე და უმსხვილეს ტურნირებზე დაწყებული ევროპის ჩემპიონატიდან დამთავრებული სლემებით უკვე არ ვლაპარაკობ ევროპის თასებზე, იქ სადაც ჩვენი წარმომადგენლობა და ჩვენი წილი საკმაოდ სოლიდურია და ნუ კარგით, კი ბატონო, მხარდამხარ თუ არა, მყარად სოფლიოში დღეს საქართველო მეორე ადგილზეა, რაც არნახული უდიდესი წარმატებაა და სხვათა შორის აი ყველაზე მეტად გვახარებს ის, რომ ვაჟთა პარალელურად და მხარდამხარ სულ უფრო და უფრო იზრდება ჩვენი გოგონების წვლილი და ღვაწლი, როგორც სპორტული კუთხით და ასევე უკვე ნამდვილი ბუმი დაიწყო, რაც ალბათ ჯერ კიდევ 10 წლის წინ, იცით, ესე თითებზე ჩამოსათვლელი რაოდენობა თუ ყავდა ჩვენ გოგონების ჩართული მაშინ ძიუდოშის და სამბოშის და დღეს უკვე რამდენიმე ასეულ და ყველა რეგიონში და აი ამ უდიდესი წარმატების სული შამდგველები, არა მარტო წარმატების, მოდი პირდაპირ თქვა, ეს ადამიანები გახლავან ქართველ ქალთა ძიუდოს ფუძემდებლები, ჩვენი ლეგენდარული ქართველი ძიუდოისტი ბატონი გიათენაძე, ვის წარდგენას ფართო საზოგადოების წინაშე ათქმა უნდა, თუმცა მე კიდევ შემდგომ დაუბრუნდები ბატონ გიას კარიერას. ბატონი კახა მოცრაძე, უკეთესობლიესი და უნიჭერესი ადამიანი, ესე მხარდამხარ ეს ორი ადამიანი იხსვის და ჩვენი მშვენიერი გოგონა ეროვნული ნაკრების წევრი უკვე სხვათა შორის ასაკი საკმაოდ პატარა, მაგრამ გამოცდილება აქვს უკვე ტატამზე იმხელა მიღებული, რომ მე მგონი სოფიო გამოცდილი რო გიწოდოთ, მე მგონი მართებულია, ხო სოფიო სომხიშვილი, ჩვენი მძიმე წონოსანი გოგონა ძიუდოისა ეროვნული ნაკრების წევრი. ბატონ გიო, მოდი ბატონ გახა დავიწყოთ რა, ბუნებრივია კიდე ერთხელ, რომ ეს არ არის მარტო ის, გამოუცხადოთ უკრაინელ ხალხს, ჩვენ ძმებს, მეგობრებს, სრული მხარდაჭერა, სხვა შორის და სრულიად ახალი ცინცხალი ინფორმაცია, ნუ გუშინ ჯერ კიდევ იკადრა ვიზერმა, გახდა იზოლებული ძიუდო საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტი, ჩვენთან საკმაოდ თითქოს მეგობრობს, ნუ საკმაოდ ისეთი გაქნილი ტიპია, ისეთი ოღრაშ რო უწოდებთ ის ძველებურად, და 21 საუკუნის ჰიტლერს, პუტინს საპატიო პრეზიდენტის წოდებასთან ერთად აღნიშნული ორგანიზაციის ელჩის სტატუსიც შეუჩერა, ხოლო გუშინ გვიასაღამოს კი ევროპის ძიუდო ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი სერგეი სალავიჩიკი იზოლებული გახდა, დაეტოვებინა დაგავლილი თანამდებობა, მაგრამ ჯობდა წასულიყო ჩუმად, უბრალოდ როგორი უნიჭო ძიუდოისტიც გახლდათ ტატამზე და როგორც ჩვენები სპორტულ ენაზე რო თქვა ათრევდნენ და იქ ის ქონდა აქ მეორე წრეს არ გაცდენია მგონი ცხოვრებაში სპორტის ოსტატი იყო თან, ისეთი რაღაცა აბსურდული განცხადება გააკეთა, ვერც თავისი ენემა გაიგეს, ვერც უკრაინელებმა, ვერც ევროპამ. ყოველ შემთხვევაში ეხლა დროებით მოვალეობა შეასრულებს ევროპის ძიუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი გერმანელი გამოსილი სპეციალისტი ოტო კნაიტი ინგერი. აი ასეთი ვითარება, ხო, და ჯერჯერობით რა თქმა უნდა დუმს და ხელფერშეგრულია ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ვასი ანისიმოვი და მე მგონი ანისიმოს მოუწევს პროფესიის შესვლა, იმიტომ რომ დიდი იმედი გვაქვს რომ არა თუ ნუ რუსეთის ტერიტორიაზე გასაგებია და საერთო ჩვენ არანაირი სახის შეჯიბრებაზე რუს ძიუდოისტებს აღარ ვიხლებთ, ისევე როგორც სპორტის სხვა სახეობებში ამაზე უკვე სერიოზული ჟაბა ასია და ალბათ ფიქრობ რომ სულ რამდენიმე დღე გვაშორებს რომ საერთაშორისო სპორტულმა საზოგადოებამ ეს პროცესი დაიწყოს, არ უსწრებ მოვლენებს, ეს უკვე აშკარად იკვეთება. მოდი ახლა ბატონ გია დავიწყოთ თქვენით მაშასე, აი რა ვითარება, აი როგორ შეაფასებთ აი ახლა ხო უკრაინაში მიმდინარე ხო ღია აგრესიას პირდაპირ საომ მდგომარეობას და ავიცი, მე არ ვიცი, მე პირადად მივცემ საგუდარ თავისუფლებას, ნუ ასეთი ომი და ასეთი არ ვიცი დღეს რაც მიდის, ეს არის ყოველ შემთხვევაში მცდელობა გენოციდის კლასიკური ფორმა ერთ-ერთი, ყოველ შემთხვევაში ოდითგანვე ასე მოდიოთ. ბატონო გიათენაძე, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ მსმენელს, მაყურებელს. რა თქმა უნდა, მეც უერთდები იმ ცივილიზებული
სოფლიოს ნაწილს, რომლებიც გმობენ ომს, გმობენ ამ სიტუაციას, რაშიც დღევანდელი მსოფლიო აღმოჩნდა. ჩვენ პირველ რიგში აგერ გავამხნევთ ჩვენ კოლეგებს, უკრაინელ ძიუდოისტებს და შემდეგ თლიანად უკრაინელ ხალხს. ომში გამარჯვებული არ ექსპორტშია მხოლოდ გამარჯვებული და დამარცხებული, თორემ ომში ყველა დამარცხებულია. ამიტომ ომი ყველასთვის არის უნდა იყოს მიუღებელი. ინტერესას. ხო. ხო, მაგრამ როცა სიმართლე შემხარეზია, როცა საქმე ეხება შენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, შენ ყოფნა არ ყოფნას და შენ ბუნებრივია ვერსად და არსად და არც ფიქრობს და არც უშვებს, უბრალოდ ასე დროს ისტორიული კანონზომიერება ყოველთვის როგორ სამართალი პულშამს და თავდება იმ ლოგიკური შედეგით. იმიტომ რომ ვერც ერთმა თავის დროზე უდიდეს მამაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია ხო, ნახეთ რა მდგომარეობაში არიან და ჯერ ის უკვე ის ეკონომიკური სანქციები რეალურად, აი თუ ეს ბოლომდე ასე გაგრძელდა, სულ მალე ვნახოთ ბატონებო რა ვითარებაში აღმოჩნდებიან. მხედველობაში მაგ უკვე სრული კოლაფსი და მასიური ეხა აი გოლოდომორს მე მგონი რაც უკრაინელებს მოუწყეს 30-იანი წლების მიწურულს და მაშინ აი მარტო მაგის გამო ეს უსაშინლესი იმპერია ხო, საბჭოურ იმპერიაზე იყო ჯერ იმ პერიოდში ლაპარაკი და აი ახლა ალბათ საკუთარ თავს თვითონ ხელოვნურად უცხობენ ბალონი კახამოცრაზე ჩვენი ვინც უნდა მოგვიანებით შემოგვიერთდა საქართველოს ქალთა ნაკრების მწვრთნელი გამოსილი სპეციალისტი ვაზმოსილი ადამიანი ვისი როლის და დამსახურებას ქართველ ქალ ძიუდოს განვითარებაში საკმაოდ დიდი ბალონი კახა რას გეტყვით მოგესალმებით როგორც ბატონმა გიამ აღნიშნა პირველ რიგში მეც მომხრე ვარ იმ ყველა ვთქვათ წინააღმდეგობების რაც ხდება უკრაინაში და მენდა სოლიდარობა გამოუცხადა უკრაინელ ხალხს და შუდება უსურვო მათ და მთელ მსოფლიოს. იცოცხლეთ სოფიო სომხიშვილი ჩვენი ულამაზესი გოგონა ეროვნული ნაკრების წევრი. სოფიო, სხვაჯერ საინტერესო რაღაც ხომ რომ თუ ხსმენია რომ უკრაინელებს ვინ ყავდათ პირველი მსოფლიო ჩემპიონი თუ გასულს? ა ქართველი ჩვენი გიორგი ზანთარაია. გადაგვედილ ხარ ხო იცნობ პირველი ხო აი უკრაინის სახელით პირველი მსოფლიო ჩემპიონი გახდა ზანთარაია. კი ისევ ქართველი სხვა შორის და ჩვენ და ყოველთვის და ეს ულამაზეს გოგონასთან დარებილოდითან ქონიათ შეხება თუ არ გვეკარება როცა იკვეთებით. არა ჩემთან პირადად. პირადად არა ხო ეს ის არის ჩვენ ძალიან სამწუხაროა დღევანდელი ამბავი მოგონებასთან დაკავშირებით. და რას გეტყვით აი რა იმიტომ იგივე ბილოდიდმა ისეთი სული შამძრელი სამი დღის წინ ისეთი პოსტი გამოაქვეყნა სოციალურ ქსელებში. გეა ნახეთ ხომ თავთ ეხმარება კიდეც თავის ხალხს. ე ყველა იბრძვის როგორ შეუძლია და რა ხო ეხა ეს სულ 21 წლის გოგონაა და мама ყავდა სხვა შორის აგმოთ ცნობილი ძიუდოისტი გენადი ბილოდი, მაგრამ ეხა ამ გოგონა მართლა ყოველგვარ იმას გადააჯარბა რა ძიუდოს ნამდვილ სახეთ იქცა რა, ანუ თუ გინდა სოფლიოში აჩვენო აჩვენე ბილოდი და ის შედეგები ხო სოფლიოს ორგზის და ევროპის ჩემპიონი. სოფიო ეხა რა შეიძლება ეხა ბოლო ხანს თქვენ სპორტულ შედეგებს რა ხდება ეხა რიდი გაგვახარებ? ეხა ხუთში მიფრინავთ ჩეხეთში, იწყება ევროპის თასი, მაგრამ ვემზადებით თბილისის გრანსლემისთვის. ხო, აი თბილისში. თავი მიზანი ეგ არის, რომ თბილისის გრანსლემისთვის გამოვიდეთ კარგად. და რა ვითარება, მოდი ეხა ცოტა აი კონკრეტულად გითხარი, შენ წონაში უშუალოდ მე მხედველობაში მაგ ეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული წონაა მხედველობაში მაგ ფავორიტები, ხო? როგორც სოფლიოზე და ოლიმპიადაზე განსაკუთრებით წარმოადგენლობა საკმაოდ დიდი. მხედველობაში მაგ აი უშუალოდ პოდიუმის, ანუ მედლისტვის მებრძოლი კატეგორია. აი სხვა წონებზე მეტია, მე მგონი, მე ასე შედაბიჭლებებ შევა, ხო? კი, არიან, ბევრნი არიან საკმაოდ. არიან ფრანგები, კარგი სპორტსმენები თიმეში. რავი, სხვადასხვა ქვეყნებიდან ევროპიდან. იაპონელებს არ ყავთ ხო მძიმე ზონაში თუ ყავთ ხო? იმიტომ ოლიმპიადაზე ხო 4 ოქრო აიღეს, აქ აქ არა უღია თუ აქაც ჩემპიონები გახდნენ. აქა ჩემპიონები გახდნენ. ისე აი როგორ შეიძლება და ეხა ოდნავ გაგმართლებოდა სპორტული კუთხით და აი მძიმეში კი არა 78-ში რო ყოფილიყავი დღეს სამჯერ მეტი ტიტული გექნებოდა აღებული დავეთახმე. ხა ბატონო კი არა ახო არ ვაჭარბებ. არ ნამდვილად არა. აი სოფოს ნიჭიდან გამომდინარე 78 შედარებით გაცილებით უფრო თავისუფალი წონა ამხრივ. არა აქ მართა საშინელება ბატონო კი ხო? მაგრამ არც ამ წონაში იქნება ნაკლები, ცოტა დრო გჭირდება კიდევ. ძიმე წონაში ცოტა უფრო ეს ამასაკიდან იწყება
cariera da sopocom zadaris ახალახალი წერვალების დასაპყრობად. ბატონი, მოდი ფართო საზოგადოებას არ უდგინოთ რა ჩვენი აი თქვენი და ბატონი კახას ეს ნაღვაწი, ნაშრომი ეს დავიწყოთ ხო? ესე იგი ვაჟებისგან განსხვავებით უმჩადესი ზონა ჩვენ გაგ 58 კილოგრამი ხო? ნუ იმიტომ რომ ვაჟებისგან განსხვავებით ზონები განსხვავებულია. აქ ყავს ნატალია ეყიფშიძე ხო? რას გეტყვით ნატალიაზე? მოდი ჯერ ზოგადად. ა, კი ბატონო, კი. სიტუაცია. კი, რა ვითარება? ჩვენ როგორც ახალგაზრდა სახეობა, ახალგაზრდას ვამბობ მაგიტო, რომ დაახლოებით 10 წელია, რაც უკვე სერიოზულად დაიწყო ყურადღების მიქცევა ამ სახეობაზე, ფაქტიურად ნულიდანაა დაწყებული, მანამ იყო მცდელობა, მაგრამ ნუ ისე მე დაიშალა გუნდი და დაახლოებით 10 წელი, 12 წელი 2010 წლიდან, მაგრამ 2012-დან წამოვიდა უკვე ხელშესახების შედეგები, ოღონდ ასაკობრივ ჯგუფებში ჩამოხვდა და ახალგაზრდა ასაკში სადაც უკვე გვაქვს მოპოვებული 27 მედალი ოფიციალურ შეჯიბრებაზე ევროპის და მსოფლიოს პირველობების ახალგაზრდებში და ჭაბუკებში. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ სახეობებს, რომელიც ახალ ფეხადგმულია. იმიტომ რომ ვაჟებს სადაც ამხელა ტრადიციები გვაქვს, იქაც კი დაახლოებით 10 წელი ჭირდება ერთი თაობის გაზრდას ოლიმპიური შედეგები მივიღოთ. მაგიტომ მე ვფიქრობ, რომ მიზანმიმართულად მივდივართ, უბრალოდ ჩვენ მაყურებელს, ჩვენ ხომაგებს, რომ ეჩქარება თუნდა ცოტა მალე იყოს ეს შედეგები, მაგრამ ფიქრობთ ჩვენ მწვრთნელები და ფედერაცია, ფიქრობთ, რომ მიზანმიმართულად მივდივართ. თუმცა ახლა ზოგიერთ წონით კატეგორიაში უფრო ჭირდება მეტი ძალისხმევა, ვინაიდან ეს არის გუნდური შერეული გუნდი დგება ევროპის და მსოფლიოს და ოლიმპიადაზე. ოლიმპიადაზე, ანუ ჩათვალეთ, რომ უკვე ამხრივ საპირწონედ გაასმაგდა. ბანგია, რომელი წონებია დავკონკრეტდეთ რა გუნდურ პირველობებზე ქალებიდან საზოგადოებისთვის, რომ მოგდეთ. 57 კილოგრამში სადაც. Ну, აქეთ უკვავს, კი ბატონო. აქ ამ წონაში არავითარი პრობლემა არ გვაქვს, ვერ ხედავთ. არამარტო ლიცენზიის მოპოვებაზე გვაქვს პრეტენზია, აქ უკვე მედალზე უნდა ვებრძოლოთ პარიზის ოლიმპიადაზე. კი, უკვე ყველა შეჯიბრებაზე ეთოს უკვე აშკარა ამოცანა აქვს პოდიუმი, ანუ მედლის მოპოვება. დიახ. დიახ, თან მზარდები არიან ახალგაზრდა გუნდია და ეს გვაძლევს კიდე იმის ოპტიმის. ასევე მძიმე წონაში სოფიოსთან არ გვაქვს არანაირი პრობლემა და დარწმუნებული ვართ, რომ ლიცენზიას ავიღებთ. მძიმე წონაში და 70 კილოგრამი. ლიცენზია საუბარია პარიზზე, ხო? პარიზის ლიცენზია. არ, მაგაში ეჭვი არ გვეპარება, ეხდავრე იქ. ხო იცი, აი, ბატონგია ბრავზანო, შენ მოდავრიგებდა, ხო იცი, ჩვენ თანამომლები. ბოდიშ გაგაცხოდინე, როგორი მაქსიმალისტები, თან მაბადე და არაპროფესიონალები, ეს ვიღაც დამოკოტრიელებული და გონია, რომ ალვის ხეისხავს და რატო არ ჩამოიტარება, რა შრომა, რა ბრძოლა, რა უმბი და ეს ხალხი გაჩერებული ხო არ არის ეს სოფლიო? სასაული ესეთი გეოგრაფიული არეალი 190 ქვეყანა ჭიდაობს ზიუდოს უკვე და აქედან 90 სერიოზულ დონეზე ჭიდაობს. სერიოზულ დონეზე, ბატონო გია, დამეთანხმებით, აი თქვენი სიჭაბუკის პერიოდიდან გაასმაგდა მონაწილეთა რაოდენობა ხარისხის მიხედვით ვამბობ რა, იქ სადაც თავის დროს ეხა მედალს რო საკუთარ ყურებს ისე ვერ ნახავდნენ, დღეს უკვე სერიოზულად ობობენ. და რა სად რა ჭიდილში გვაქვს სულ იმაში? ბანუგია, ხო, მესამე, ხო, ესე იგი მესამე წევრი არის 70 კილოგრამი წონით კატეგორია, სადაც ძალიან კარგი სპორტსმენი ყავს, ძალიან კი, მარიამი გუშენიერი. მარიამ ჭანტურია. უბრალოდ მას შეექმნა წონის პრობლემა ასაკთან ერთად, ხო, ცოტა წონა მოემატა და თუ ამ პრობლემას გადავლახავთ, არც აქ არ გვექნება აბსოლუტურად არანაირი პრობლემა. ფიქრობთ, რომ ზუსტად ის წონითი კატეგორიებია ამ გუნდურისთვის, რომელშიც უფრო ძლიერი პოზიციაა. ბატონი, უკეთესად, აა, კიდე ერთ სვანი გოგონა ყავს, ხო, 70-ში? გულბანი აქ არა ყავს, ნინო მე მგონი თუ? გულბანი, რა თქმა უნდა, გულბანი უბრალოდ ჯერ პატარა, ესე იგი 2004 წელში დაბადებული, გამოდის. აა, სულ არის 18-ის ხდება წელს და ჯერ, ნუ ცოტა ხო ის. მაგრამ ის საკმაოდ თქვენ აღნიშნავდით, რომ იმედის მომცემი კი არა, მეტად ნიჭიერი გოგონა. შრომის მოყვარეა, ხო, ბატონო გია? კი. კი. ძალიან პერსპექტიული ბავშვია და არა მარტო კიდე ყავს, ეხა ყოველას რო ჩამოვთვალო მერე ვიღაც არ თქვა. კი, მესმის, კი, არა. შეიძლება ყავს საერთოდ კიდე ახალგაზრდა თაობა, რომელიც მერე უკვე შემდეგ ოლიმპიადებისთვის აუცილებლად გასახელებენ. მოდი ახლა უფრო თქვენებად წარუდგინოთ რა თქვენი თავი უფრო ფართო საზოგადოებას, რომ რა ასაკიდან დაიწყეთ ძიუდოზე ვარჯიში?
6 წლის ასაკში. და ვინ იყო ინიციატორი? ეხა მეჯობა რომ ესეთ პატარა ასაკის გქონე, ნუ მაშინდელ ბავშვს რომ თით თავად გაგჩინოდა, ანუ ვიღაც ყავდა ხო? მამა ჩემი. ა მამას ჰქონდა? კი. მამა თავადაც არა. ორდით არ ყოფილა და აი უშუალოდ ესე ყველაზე მეტად ძიუდო უყვარს თუ უბრალოდ ჩათვალა რომ აი როგორც ქალიშვილი რო ყავდი რომ უბრალოდ სასურველი იყო ძიუდოს მხრივ ჩართულობა სპორტში აი ვიტყოდი რომ ზურობ ზვიე და ურმაც გადამაწყვეტინა კი როდესაც ოლიმპიადა იჭიდავა მაგედან მომეწონა მაგრამ მაშინ ვიყავი 4 წლის და კი ნუ მაშინ სულ ნუ ვერ შემიყვანდნენ და შემიყვანეს 6 წლის ასაკიდან კიდევ ვინმე დედმამიშვილი თუ არ არის დაგავებული სპორტით არ მე. ა მარტო, და მშვენიერი. დედა ნორმალურად შეგუდა, ეხლა მაინც შეგუებულია, ხო თუ? შედეგებიდან შეეგუა, თუ მანამდე ვერ ეგუა. მანამდე არა, ნუ გოგონა ძიოდა ის კარში. რთულია დედისთვის, ხოლმე რთულია მაგდროს და არა, თუმცა აქ გულს გიმშვიდებს, რომ ისრე ის საზოგადოება, სადაც გიხდება ცხოვრება და მოღვაწეობა, სრული სიმშვიდის მემდე უთხრა საზოგადოებას, აი უკეთეშობილესი ადამიანები, ქალიც, ვაჟიც, დამეთახმე, ხო, იგივე ბიჭებთან თქვენი ურთიერთობა არის მართლა სამაგალითო, ხალასი და აი დაძმები ვითხართ და რაღაცა ის არის მართლა საოცარი, ყველა აღნიშნავს ხოლმე მაგას, ისევე ბიჭები აღნიშნავენ, უფრო მესაუბრობენ ხოლმე. ხშირად ისე ამაზე მინდა კითხოთ რა, ბევრია საუბარი, იცი რომ აი ობივაწელი სოფიო თვლის რომ ეხლა აი გამოცდილ ტიტულოვან ძიუდოის ვაჟთან თქვათ ქალი რაღაცას ისწავლის, მაგრამ არის რაღაც ნუ ფსიქოლოგიური შემხედლობის ფაქტორიდან გამომდინარე უხერხულობის მომენტი, რაც სერიოზულ ფსიქოლოგიურ წნეხს. აი ხა პირადად თავად მიგაჩნია რომ ყველა ვარიანტში ჯობია რომ იყოს განცალკევებული, ანუ ერთობლივი, აი რაღაც პერიოდულად მაინც ერთობლივის ვნა, ფიქრობ არ არის სასურველი? აი როგორ უყურე პირადად ალბითხარი? არა, რატომაც არა იყოს. არის ხო? ასე ართული ხო რომ აი რაღაც ასაულია ხო რაღაც. იმიტომ რომ არის ის საზოგადოებაში. ხო, ბატონ კახა, თქვენ რას გეტყვით ამ მხრივ? ეხლა როგორც გამოსილი სპეციალისტი. მედალს ორი მხარე აქვს, ხო და აი თქვენ პირადად აი გულახდილად მაინტერესებს ეს რთული თემაა, მტკივნეული თემაა და იმიტომ. ჩვენი გოგონები და ბიჭები ფაქტია ხარდახარი ბზიან ამ საერთაშორისო ტურნირებზე და არ არის პრობლემა ამათ. მეთუმეტეს ევროპაში, ხო? ჩვეულებას მიდით ცოტა, მაგრამ თვითონ წრფნის პროცესი, წრფნის მიმდინარეობა რა შეეხება ქალების და ვაჟების ერთობლივ წრფნას და მათი ერთნაირ პროგრამის დაგეგმვას, ეს ძალიან განსხვავებული ერთმანეთისაგან. ანუ სპეციფიკას განსხვავებული აშკარად. დაახლოებით გოგონების და ვაჟების ურთიერთ თქვათ რაღაც ვარჯიშის პროცესმა 100%-დან შეიძლება შეადგინოს მაქსიმუმ 20-დან 30%-ამდე. თო დანარჩენი თვითონ გოგონების ვარჯიში უნდა მოხდეს ერთად, იმიტომ რომ იქ ფიზიკური ძალა, იქ სხვადასხვა ეს ფიზიკური ფიზიკები, მომზადების მხარეები მათთან უფრო იგრძნობ ერთმანეთში, ვიდრე თქვათ ვაჟთან და იმასთან, იმიტომ რომ ესენი არაფასებენ ამას ერთმანეთის ვარჯიში. და ეს ბოდიში და ეს უხერხულობის ფაქტორიც რო აღნიშნე არის რა ფსიქოლოგიური ის მომენტია. მესმის კი. კი, შეიძლება ასე. მაგრამ მაინც 1000 ერთხელ რო ჩავატაროთ, ეხა სოფიუმა სიამონით აღნიშნა არ არის ხო ბატონო გია, ცუდი და მიუღებელი ხო? ოღონდე ამ აქცენტი გასაგებია რომ ამაზე არ გაკეთებს. თვითონ შედეგი როგორ მივიდეთ მიზნამდე ხო, ცოტა სხვადასხვა სხვა სპეციფიკა აქვს, იმიტომ რომ აღდგენის პროცესი გოგონებს სხვა დონე აქვს, სხვა ქვეში გამეორების მეთოდში საუბარამდენ და იყოს ვაჟებს სხვა აქვს, იქ შეძლებიდან გამომდინარეების რამდენი შეუძლია და თავისებურად ეს უკვე ჩვენ და ბატონი გია ამაში უკვე ესე გარკვეულები ვართ, რომ ცოტა თანდათან კიდევ სწავლობთ და სტილი ამათი რბილი სტილი მესმის და გარკვეულ წინამდეგობას, ხელოვნურ წინამდეგობას შეიძლება გქმის. ახლა ბატონები, შენს გადაცემაში ერთი პატარა სარეკლამო მოჭრა და აი საკმაოდ საინტერესო თემით ბრუნდები ზურბასო მეგობრებო, კერძოდ აი რა ხდება უშუალოდ რეგიონებში, ეს ორი გათიშობილი ადამიანი, სუპერ პროფესიონალი როგორ ახერხებს ამ გოგონების თავის მოყრას. ხო შეიძლება ჩვენი გადაცემის დასაწყისში გაიჟღერა ბატონ კახასგან რომ მთელი საქართველო მოიცვითო ჩვენ, აქ არ არის რომელიმე კონკრეტულ რეგიონზე აქცენტი და ის მთელი საქართველოს მასშტაბით, აი რა ვითარება საქართველოს ქალთა ძიუდოში ამ ულამაზე სახეობაში, აგერ ჩვენ მარტო შეხედეთ და თქვით ჩვენი გოგონა არაფერს ძიუდო გარდა გაკეთოშობილების როგორც სულიერი ასევე ფიზიკური თვალსაზრისით ხომ მეთანხმები რა, არა ყველანაირად არა, ნუ ისეთი მომენტია რა, არა ნუ და ეხა ხო და ნუ არაფერს, სულ ფორმაში ხარ, სულ მშვენივრად ხარ.
Judo ar arsebobda ke ra gagonebats arunda da shen dedas gikvirs da profesionalebis da esis imrizebodena au ra khali khoksmenia shen mogiqlavs khuri boys are kide ra khali ra judo tsamo ragat seriozulze belabarke seriozulia da seriozulze mogle chvens gasemesh saregela mojra davutmond dro kartul sports sport time radio imedis pirdapir etershi dito marina shultan ertad Radio Imedis Etershia. Reklama. Dreidan, შეგიძლია მიმართოს Swiss Capitalis Okros Lombards და მიიღო მაქსიმალური თანხა შენი ოქროს უმაღლესი შეფასებით. ეწვიე Swiss Capitalis Okros Lombards დღესვე ან გაიგე მეტი ნომერზე 2-300-300. Siakhle Klinika Optalmitchi. Glaukomis mkurnaloba. Amerikuli kompania Iridexis mikroimpulsuri lazerit. Თვალში დაწნევის რეგულირება პირველად ხდება სითხის პროდუქციის შემცირების ხარჯზე. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Телефоны 2-113-113. Გაგიმწვავდა ბუასილი, დეტრალექსი, ზუსტად ის არის, რაც შენ გიშველის. Ну დააჭდები სიმპტომებს, დაემშვიდობე სისხლდენას, ტკივილს, შეშუპებას უმოკლეს დროში. Იკითხე 18 ტაბლეტიანი შეფუთვა ბუასილის მწვავე ეპიზოდისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. Გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Გაისავე ხის მასალა მარტივად, ნებისმიერი რთული პირობებისაგან. ეკოუდიკ თავაზობთ, ალტაქსის ხის დასამუშავებელ ლაქს, ზეცს და საღებავს, ასევე ხის მასალის დაცვის საშუალებებს, ანტისეპტიკს, ხის ჭიის და ცეცხლსაწინააღმდეგო ხსნარს. გვისტუმრეთ წყალსადენის ქუჩა ნომერ 21-ში. დაგვიკავშირდით 2-47-44-22. ვებგვერდი ecowood.gr. ისარგებლე 35%-იანი ფასდაკლებით იმუნიტეტის გამაძლიერებელ პრეპარატებზე. ვიტამინი C, D3, თუთია, ცინკოვიდი, ცინკუსი. Izrune ჯანმრთელობაზე. PSP გარანტირებული ხარისხის მედიკამენტები ყველაზე დაბალ ფასად. 2-33-159. Radio Imedis სარეკლამო სამსახური. Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. Dito Marina Shultan ertad. კიდევ ერთხელ შეხსენებ ზირბაზო მეგობრებო, ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრები გახლავან. Საქართველოში ქალთა ძიუდოს ფუძემდებლები და მისი მთავარი მსვლელი თანაშემწეები ადამიანები, რომელმაც უდიდესი უკვე უდიდეს წარმატებას მიაღწიეს და საერთოდ რო შევეშვა სპორტულ მხარეს ის რომ საქართველოში იწყება ნამდვილი ბუმი სხვადასხვა გოგონათა შორის ძიუდოს მხრიდან რაც ყოველ მხრივ მომგებიანი გახლავთ არა მარტო მე პროფესიულზე და სპორტულზე აღარა მაქვს საუბარი სხვა უამრავი მიმართულებით რაც ადამიანის და ჩვენი მშვენიერი გოგონების ცხოვრების ჯანსაღწეს და მათ ესთეტიურ და სულიერ სილამაზეს ეხება აი ყველაფერი აი ამ უდიდეს წარმატების სული შამდგველები ბატონები გია თენაძე ჩვენი ლეგენდარული ძიუდოისტი და ბატონი კახა მოცრაძე და აი შვენიერი გოგონა გახლავთ ჩვენი ეროვნული ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი სოფიო სომხიშვილი ვინაც ძიმე წონაში ასპარეზობს ზოგიერთ რა მინდა კითხოთ აი ახლა ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი რა აი ოღონდ გულახდილად რა ახლა გოგონები აი როგორ უთავსებთ სავლას აი რა ხდება ამხრივ გვაძლევს საშუალებას თქვა ის ვარჯიში ის დატვირთვა პარალელურად რომ აი რომ სავლას დავეწაფოთ და ვთდილობთ ყველანაირად რომ შეუთავსოთ ცოტა ხან ხან დამთავრებული გამ თუ ამჟამად სწავლობთ თუ ამჟამად ვსწავლობ უნივერსიტეტში მეპირადად და რა სპეციალურ სპორტის უნივერსიტეტში მწვრთნელთა ფაკულტეტზე. მწვრთნელი, ესე იგი აპირებ ძიუდოში და მწვრთნელ და ბუნებრივი ხა. აბა ახლა ბაბოდი ცხედბურთში არ წავყვა, ხო დამთავრები და დარჩი. აბ შვენიერი. ანუ ესე გადაწყვეტილი გაქვთ რომ კარიერის ბოლომდე ჯერ მოქმედი კარიერის. ეხა ძალიან რთული შეკითხვა და არ შეიძლება ეხა არ ვისარგებლო და არ კითხო, აი ეს ყველა სახეობაში და ეს ჩვენ თქვი რომ თელცოფლიოში ესეა, ხომ შვენიერი კაცო ახალგაზრდა გოგონები ულამაზეს მოგდე ჩემი თავი რაღაც ხო დგება ნუ მომენტი ხო ეხა ხო გულს ვერ უბძანებ ვის როგორ რა პერიოდში
მაგრამ აი ეს ოჯახის შექმნის ფაქტორი, აი ნახე როგორი სიტუაცია, ერთი მედაცრო ორი მხარე, ერთი რაზეც ხო, ასტაბაროკო ხო, ყველაზე დიდი ტრაგედია და საშინელება რო ქალს ოჯახი არ ყავდა, შვილი არ ყავდეს და ღმერთ ხო რა თმინდა ისე ცხოვრება და ისეთი შედეგი ხო, მაგრამ მეორე მხარე აი ეს პროფესიული რომელიც ამსხვერპს ითხოვს ხო, აი როგორ შეუთავსოთ, როგორ ჩვენთან ჯერ არავინ არ არის ხო დაოჯახებული. Ну, ეს ჩვენი უკრაინელი ძალი, ჩვენ ლევიცკა შუკანი ხო, იმ ჩვენი ცნობილი ძიუდოისტის მეუღლე გახდა და ну, ეხლა ეს იყო წმინდა სპორტული ძიუდოისტების ოჯახი და აი სხვა რა ხრევი, ჩვენი ასერტი გოგონა არ არის ხო ჯერ რა დაოჯახა. და რა, რა განწყობა გქონდათ? მოდი ეგ უდახტილად მითხარ, იმიტომ რომ ტკივნეული რთული თემაა ეს სხვათა შორის. ანუ ქალისთვის აუცილებელია ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ, როცა გახსენდება ამდე შრომობ, ესმის. ძალიან რთულია. ხომ არა, ვერდათო. ბანოგია, თქვენ რა სიტყვით? ეხა აი მესმის რა შეიძლება იცით რა არის ეხა ზე გულში დამძრახოთ კიდეც, მაგრამ არ შეიძლება არ გითხოთ ხო? ვაცადოთ კარიერის მიწურულამდე, კარიერის მიწურულამდე მე ასაკი გვეპარება, ხო? არა, მაინც ჩვენი გოგონები იქნები, არაფერი მარ. მაინც მეორე. ეხა გაგვექცევიან, ეხა დავკარგავთ. იახ, საჭირო შესაფერისი დრო შეარჩენ მაგალითად. დი. ჩვენ გუნდის წევრს ეთერილი პარტელია, სასთვის დასამალი აღარ არის. აუ საქმრო რომელიც უკვე ოჯახებმა ოფიციალურად ძიუდოისტი ხო ძიუდოისტი კი ბატონო ეს ერთადერთი გამოსავალი ძიუდოისტების ოჯახს დაკმრი უბრალოდ ეს შეთანხმებით გადაწყვიტეს მათ რომ ეს პარიზის ოლიმპიადამდე არ გააფორმო მთელი დრო და უკვე ოლიმპიადის შემდეგ იქორწინა ვინაიდან ხა ძალიან ცოტა ორ წელიწად ნახევარია დარჩენილი ოლიმპიადამდე და ახლა ბავშვი და ბავშვის სკოლა და არა მესმის წელიწადზე მეც დააკარგვინებს დროს ისე ბადრონგია ჯერ არ ქონია ხო ჩვენ შემთხვევა რომ აი ასე ვთქვა დედის სტატუსით რო ყოლოდა არა ჯერ არა ლევიცკა შუკანის არა ხო ნუ ლევიცკა ხო ეს აღნიშნე კი ბატონო მეტი ჯერ ესე იგი არავინ არ ყოლია მე რა არის ის მეშინ იცი თვითონ ახლა ეს ბავშვის გაჩენის პროცესი და ძიუდო ხო საკმაოდ დიდი გამოვა პაუზა ხო მხედველობაში მაგ ფეხზიმების პერიოდიდან დაწყებული შემდგომ უკვე როდი შეიძლება ანუ ორი უკვე ჩათვალეთ ორი თითქმისა პროფესიული კარიერა უკვე ძართული გართულდება ბატონო ხო არის ეს ახლა ნუ არის ამის პრეცედენტები სოფლიოში და ძალიან ბევრი არა ნუ ერთეული შემთხვევები და რა თქმა უნდა არის მაგრამ მხედველობაში მაგ ის მიდის ის მიქრის ის ემატებიან კონკურენტები აქ უკვე შედავ როგორი რთულია აი რთულესია ამიტომ გინდათ ყველაზე მეტი დაფასება და აი სწორედ იმ ადამიანებს მინდა შეუძახო ვიღაცას ცნობიერების სათანადო უქონლობის ვიღაცა გულქვას რომ ცოტა მაპატია აი ამ რეზეთან აგდებულა პირიქით ყველაზე მეტად ასე ვთქვათ იჭყლიტებით თქვენ ყველაზე მეტი დილემის წინაშე გეხარ თქვენ ხო ხო იმიტომ რომ არის რა ისეთი მომენტია რა ხო კიდე ერთხელ აი ხო ხედავ ხო, ან შექმნი ოჯახს, იზოლებული ხარ წახვიდე, ჯო არ შექმნი და ხო, ნუ ეხა ეს პრობლემაა. ზუსტად ესაა სპორტი, რომ ყველაფერი უნდა პირადული დათმო და მიცეს სპორტ, უგინდა რომ შედეგები მიიღო და ამ დათმობას მარტო ეს დაუშვათ კვების და გართობა არ ეგულისხმა, ეგულისხმა ოჯახის რაღაც უნდა შეწირო. ესე იგი სოფიო ჯერჯერობით გამოსავალი ერთადერთი ვიპოვეთ რომ ესე იგი იდეალური არის ეს უკვე სპორტული ოჯახი და დანაზე ერთ სახეობის ხო? ხო. ხო ნუ იმიტომ რომ ის შეკრებების და ისინიც ხო რაღაც მეტნაკლებად რომ დაემთხვეს ხო უცებ წარმოიდგინე სხვა სახეობა მაგალითად ხო ხა შენ ერთ შეკრებაზე შეკრებიდან ბრუნდები ამ დროს ესე იგი მეუღლე გარბის და შეიძლება საერთოდ ვერ ნახოთ ადამიანებმა ერთმანეთი კარიერის ბოლომდე ესეც ხდება ხო? ესეც ხდება. ბანოგია, ეხლა გითხარით რა ხდება? აი ეს ბუმი თქვილ არ მიხსენებია, უკვე როგორ ჩემთვის ცნობილია, რამდენიმე ასეული გოგონა გამოჩნდა, ხო? მოდი დავიწყოთ ყველაზე. იქიდან რა საკიდან აი ურჩევთ და რეკომენდირებული მესმის რომ ინდივიდუალურია გოგონებს უშუალოდ რომ ჩაიბან ძიუდოში. აი მიმყავს ხო ეხლა აი თქვა, მაგ მიუყარო შვილიშვილი ძიუდოზე რა საკიდან ჯობია? რა თქმა უნდა, ეხლა 4 წლის რომ მიიყვანო იმას პერსონალური ამოდელი ჭირდება იქ და სულ უკანდევნა ხო, ნუ ცოტა რთულია. დაახლოებით 7-8 წლის ბავშვი, ნუ ეხლა არა მარტო გოგონაში, ვაჟებშიც ასეა. თქვენ ბავშვებშიც არის ინდივიდუალური ზოგი უფრო ადრე ყალიბდება თავისთავად, მაგრამ აქ უკვე მწვრთნელზეა დამოკიდებული, როგორ იმ დამწყებავს, როგორ გართობით პროგრამას მიცემს, რომ უცბად არ თქვას რომ აქ სად მოხდიო, ხო? სადღაც 7-8 წლიდან ყველაზე პატარა ასაკი მე ვფიქრობ ოპტიმალური ასაკია. რაც შეეხება დღევანდელ მოვარჯიშეთა რაოდენობას,
გოგონების რამოდენიმე ასეულს ვერ ვიტყვი, მაგრამ დაახლოებით 150-160 ბავში არის ჩართული ჩვენ სახელობაში. ა ორი ასეული გამოდის უკვე, მე მაგარი საქმეა. კი ბატონო, სულ ახლა ხალხსატარდა ჯამუკებს შორის და მე ახალგაზრდებს შორის, რამაც დაგვანახა. ეს იგი რა ასეკი გოგონებს შორის, ხო რა ასეკი იყო, ეს იგი ბატონო, ყველაზე პატარები 16-ამდე, ხო თუ უფრო გქვევით? 16-ამდე. 16, ანუ 16-ამდე ერთი ტურნირი, მეორე 18-ამდე. ხო და ეს პატარები დამწყები, რომელიც მოწამიღეს მონაწილეობა, ჯამში გამოვიდა დაახლოებით 150-ზე მეტი. სასაულია. 150 მამდე ვაჟი ერყვავდა ერთ პერიოდი ამდენი, ხო? ხო გასწოდე ერთ. კი. ბატონო, გამოჩნდნენ ახალი სახეები, აი თქვენ როგორც გამოსილი სპეციალისტის მაფულ თვალს რომ მოხდარ, რომ აი ამისგან რაღაც სერიოზული შეიძლება გამოვა, აი ესეთი ფორმით. რა თქმა უნდა, ყველაფერი არის მიბაზრით თავისთავად. კი, იყო ხომ ასეთი ის რომ ჯერო შედეგი დაგვანახოთ და მერე ხელი შეწყობა მერე იქნება, მაგრამ ამ ჩვენ შემთხვევაში ამ ზუსტად ამ ხელისეწყობამ გააკეთა ის დიდი შედეგები, რთული დიდ შედეგებად მე, რაც ამ მოკლე პერიოდში გოგოებში მივახციეთ. ამან მე მისცა სტიმული უკვე ახალთაობებს, ახალ ბავშვებს და რა თქმა უნდა ის ნაპერწკალი და ის უკვე ხედავთ თვალებში იმ ბავშვებს, იმიტომ რომ უყურებენ სოფიო სომხიშვილს, უყურებენ იპარტელიანს. და ჯანაშვილს ყველას აქვს ყველას იმ ყველა ეს გოგონა ინდივიდუალურად იმსახურებს უდიდეს სიმპათიას და უდეხურადღებას. მინდა კიდევ თქვა ბატონო, იტო როგორც ვაჟებში წლების განმავლობაში უკვე მიმდინარეობს სხვადასხვა პროგრამები, სოციოცი გვახსოვთ როგორი შედეგი მოიტანა. ასევე ჩვენი ფედერაციისგან გიორგი ათაბეგაშვილი და ვიცე-პრეზიდენტი დავით ქერხიშვილი უშუალოდ ჩართული კიდე პროგრამებში და ერთობლივად გეგმავთ რაღაცებს და სამომავლო გეგმებს. და ასევე კეთდება გოგონებში ზუსტად აი პატარების ასაკში ესეთი პროგრამა და ეს იქნება კიდევ უფრო ის ხელისშემწყობი, რომ სწრაფად მივიღოთ ის სასურველი შედეგი. კი, ბატონო, ეხლა რეგიონებთან დაკავშირებით, ეხლა ეს 70 ბავში ზანა, ხო, მოზარდი, ასე თქო, ნუ 16-18 წლამდე, ეს არის უკვე ჩვენი ვალინდელი დღე რეალური, ხო, თან 18 წლამდელები ჩათვალეთ, რომ 2 წელი და უკვე ისინი უკვე სლემებზე და უკვე ეროვნული ნაკრების კიმონოთი შეიძლება ვიხილოთ და ერთ მაგნას. აი რეგიონების მიხედვით დაახლოებით როგორი თანაფარდობა? სად ვართ ყველაზე კარგად? ნუ წარმომადგენლობით, საიდან მოდის ყველაზე მეტი და სად გვიჭერ შედარებით? ხოთაშორის ფაქტიურად აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს თუ შეხედარებით ერთმანეთს, აი საგარეჯოში მაგალითად მარტო გოგოების ჯგუფია და ცალკე ვარჯიშობენ გოგოების ჯგუფი და ლუდა ფერაძია ვარჯიშობს. არ ბათუმში ნანი კირკიტაძე, რომლებიც მარტო გოგონებს ავარჯიშებენ და გოგონები ჯგუფი, რომლებიც სისტემატურად იღებენ მონაწილეობას ხოლმე საქართველოს ჩემპიონატებზე, მაგრამ მიუხედავად ამისა თბილისში გარკვეული წვლილი პირადად მე თვითონ წვრთნეს, როგორც შეიძლება 2-2-3-3 გოგონა მიუყვანე პატარები, რომ რაღაც გაგუებოდა თან გოგონებთან რაღაცა დაინახა და ეხლა ფაქტიურად ჩვენ ძიუდოს აკადემიაში ხო ერთი 7-8 წვრთნელია დაახლოებით, ვისაც 2-2-3-3-4 გოგონა ყავს და ფაქტიურად ამან შექმნა ის რაღაც ბირთვი, რომ თან წამხედურობით ერთმა მოიყვანა მეორემ რაღაცა და ფიქრობთ, რომ ჩვენ ამით მთლიან ამით ვერ შექმნით, რა თქმა უნდა, მაგრამ იმის მიუხედავად იმისა, რომ როგორცა ვართ ამკიდან გამომდინარე, რომ თანდათან მოხდეს მეტი ქალის ინტეგრაცია ძიუდოში, თორე თქვენ კარგად იცით, ახლა იაპონია 5 მილიონი და ძიუდოის არჩევს გოგონებსაც და ბიჭებსაც, საფრანგეთიც იგივე 5 მილიონი და წეღა ბატონო გიან აღნიშნა, რომ ჩვენ 150-150 მარტო ძიუდოის იყოს ყველა ასაკში. არა, ეს ის უკვე ბედნიერებაა და ჩვენი უდესი დამსახურება, მაგრამ სოფლიოს მასშტაბით კი ბატონო, ხო, ეს ცოტა მეტი რომელიც ახლა ფედერაცია აკეთებს კიდე. მაგრამ დაი რა ციფრი შეიძლება დავასახელოთ მინიმუმ, რომ აი მსვლელებს ასე ვთქვათ სრული ლავირების და კარგი ასე ფართე არჩევანის შესაძლებლობა ქონდეს. აი ეს გაორმაგებული ციფრი თუ კიდე ცოტა ის. აი მინიმუმ 1500 უკვე სერიოზული. ბატონო, აქ მინდა კითხო დაუცილებლად, ჩემთვის ნობილი, თქვენ ძანეთ, რომ აი მსვლელებმა რაღაც მოკიდეს ბავშვებს 3-4 ბავშვი, მაგრამ აი უშუალოდ ქალთა ძიუდოზე კვალიფიციური მსვლელები, რომელიც მხოლოდ ამ მიმართულებით მუშაობენ, რამდენი ყავს? ეხლა კიდე ფედერაცია ფიქრობს ამ წვრთნელებს და ტრენინგებს წვრთნელებს ფაქტიურად და მე ალბათ გამოყოფს იქ გოგონებს. ხო, აუცილებელია შტატი და ჯერ სხვა შორის ვერ მივახციეთ ისე წულს ხალხი. ხო. ნონა მერაბიშვილი. ცხა ჩადრაგზე საუბრობდი და ჩატა. ეს თაკა თაკო ჯამთელა. ხო და
ეხლა შექმნა კლუბი, გაიარა ძიუდოს აკადემიის კურსები, კი. და ვარჯიშებს ბავშვებს და კიდე არიან ესეთი ახალგაზრდამწვრთნელები, ჩვენი ლევიცკაში უკვე ძალკე კლუბი აქვს, რაღაც გააკეთა ბავშვებს, ავარჯიშებს, კიდე გოგონებს. მშვენიერი ხა თავის გამოცდილებიდან უკვე ჩვენ გამოცდილებას უზიარებთ და რა ვიცი, რაც უფრო ბევრი და მასიური იქნება. ხო და მაგონია თქვენ შობლივ ხარეში მარტო შიდა ქარჩი დავიჯერო. მარი მახარაშვილი ავარჯიშებს კიდე. არა, სერიოზულად არ კიდებენ და მე არ მგონია რომ იცი და იგი კი მესმის ეხა ჩვენი ძველი საბჭოური მენტალობის ქონე მშობლებისთვის პრობლემა, მაგრამ მაინც რაღაც უფრო მგონია რომ შიდა ქარჩი ამხრივ კაცილებს ასიგეთო ძრები უნდა იყოს. და ახლობით ოცი ბავში გოგოვარჯიშო სამწუთში შიდა ქარჩი და მათერიც ყო ეს გორში უშუალოდ ხო ქარელი ბატონიგია ისაუბრებს. ა თითოეულ არიან ქარელში ხაშურში, მაგრამ უფრო ეს ცოტა უფრო რაოდენობა გორში უფრო და ესედაც გორი ბიჭებში უფრო ცენტრად ითვლება, როგორც ცოტა რეგიონი ხაშურში ქარელში წამოიზნებიან კასპში დაუშვათ, მერე მაინც ხელოვნდებიან გორში და იქით რა ხდება, სადაც ძიუდოს თავარი ხო საძირკველი ფუნდამენტი ხო გოლდის ქუთაისში. ქუთაისში მაინც და მაინც გოგონები ნაკლებად. არა, არიან ინდირა სილაგაძე ნაკრებში ყავს. კი. კარგი პერსპექტიული გოგოა და ყავს რამოდენიმე გოგო ქუთაისიდანაც. კი. და სამეგრელოგურია ეს სკვიტები ისინი თითქმის ყველა რეგიონ სვანეთიდან ყავს მაგრამ. Ну, არა, ну სვანეთი მეკა ჯიუდო. სამეგრელო გალიდნას ყავს და ჩამოყავს. კი, ჩამოშველი ეს ყავს და კი. თან შეშიდ გადმოდის რომ მე შეიძლება არ გამომიშვანო. აა და უხდება იქით გადასვლა. არა, მე კაი ხო არ უკაცრავთ. ხო უცებ ვერ გავაცნობირე. იქიდან ეგ სასაულია, ეგ მე მგონი ერთადერთი სპორტსმენი იქნება სხვა არცმენი არცერთ სახეობაში. სამურზავანო და ახერხებდეს მოძრაობას და სიარულს და იქ ცხოვრობდეს. ძალიან მონდომებული და ძალიან იმედის მომცემი ბავშვი. სობო გულახდილად გითხარი, ეხა ყველაზე მეტად აი თქვენი აზრით რა გჭირდება, რა გჭირდებათ ქართულ ძიუდოის გოგონებს? აი რაში ხედავთ აი თქვა პრობლემას? Ну, им ხელშეწყობის იმის გარდა, გარდა აი გულახდილად გითხარი, რა, აი რა რისი გაკეთებაა საჭირო აუცილებელი, რომ ჩვენ დავიწყოთ უფრო სერიოზული ქართველებს უფრო არ ყავს პარტნიორები. დიახ. აი ჩემ წონაშიც არ არის ბევრი, რომ დაუშვათ ვიჭი და ბევრი. ანუ სულ გჭირდება გასვლა სხვებთან დგომა, რომ გამოვიდეთ. ესე იგი შეკრებებს გულისხმობთ, ხო? აი არა, შეკრებებს ალკე კი არა, ანუ გაფართოებული შეკრებები როა, გუნდურში ერთობლივი ვარჩები და ბანოგი, არავინ არ გვეძმაკაც გვეთქალება ამ ხრივ. როგორ არა, ამ ხრივ საერთოდ სოფლიო ფედერაციის ეგიდით იგეგმება რეგულარულად. ჩვენ მაგ ხრივ გავდივართ. ეს ვიცი, მაგრამ ისე კიდე ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა და ამ ბოლო დროს უკვე ამ მიმართულებითაც ყველაფერი გამოსწორდა. თუნდაც საერთოდ რომ მივდივართ ჩეხეთში, შეჯიბრის მერე იქ ერთობლივი წვნებია და ამ ხრივაც ჩვენ უკვე ყველანაირად მომიტო. სოფიო, ვიცი რომ თანამედროვე ჯიუდო ხო უკვე იმდენად უნივერსალურია, რომ შეიძლება ეს კითხვა ცოტა ძველმოდურად მოგეჩვენოს, მაინც კითხავ სტილთან მიმართებაში. თუ ანიჭებ რომელიმე უპირატესობას, რომელიმე სტილი მხედველობაში, რომელია თქვა, აი უკუღმა კითხავ, აი უხერხული მეტოქე, რომელი ქვეყნიში დაობავ თქვა ჩვენთვის, აი უფრო პრობლემატური. მეწონ მეტოქიდან გამომდინარე. ხო, იმიტომ რომ ყველას ადრე ყველას თავის სტილი ქონდა საჭიდაო. რუსებს აღნიშნავ, იმიტომ რომ თითქმის ერთი და იგივე სტილი გვაქვს. კი. ну франგები, რა თქმა უნდა, ლიდერები ვინც არიან სოფლიოში. იაპონელები. უფრო რთულია მათთან, ხო? აი ეს ძირითადად და აი ეს სამი, ხო? ხო, ну იაპონია, საფრანგეთი, ხო, ისე ძალიან სერიოზულ დონეზე. და აი ხო, პრობლემთან დაკავშირებით, ხო, აი ეს შეკრება, კიდევ გვაქვს რა იმის პრობლემა? თქვათ ისეთი? არა, ყველაფერია გამოსული. აი პირობები, სტიპენდიები, ბინადრობა, ხო, იმიტომ რომ მე დღემდე მწყდება გული, რომ ამ ულამაზის გოგონასთვის, რომელმაც ქართული ძიუდოს ისტორიაში ახაც არნახული შექმნა, დღემდე ნაკირავებში ცხოვრობს, ხო კიდე, ნუ არ ვიცი. აი აქ უკომენტარო, თქვა რა კომენტარი უნდა გააკეთო, ხო მაშინ მაბათი მარტო კახურ დიალექტზე უნდა მოიჭრა, რის შესაძლებლობასაც ბატრიცემული ეთერი და საზოგადოება არ გვაძლევს. ხო, მაგრამ არ ხო აღარ გათავდა ბატონი, ყველაფერს გვერა. რამდენი წელი ვიცახეთ გოგო შვილიშვილი შეიძლება იყოს და კიდე იგივე ვიცახოთ, კაცო აღარ არ გამოდის ეგრე, ხო ბატონო კაკა. ერთი დავაპდა და ოლიმპიურ მედლად ერთი ნამდვილი. აბა ეგ ძალეთ. აი ფორტუნას სიტუაცია იყო თორე. აი ეს მედალს რო აიღებდა
De, gigi bzanit. Საფრანგეთში, ну, мара საფრანგეთის ოლიმპიადა და კიდე სამი ევროპის ჩემპიონატი გვაქვს და ორჯერ მსოფლიო ჩემპიონატი გვაქვს. ესე იგი, ღმერთს არ არის და ბანუ გახა, ეს იყო ოდეს სასუდაობა. აი ზუსტად აქ იჩინა თავი ალბათ ამეთანხმებით ბანუგია. აი დიდი გამოცდილების უქონდობა. ვაზარით იგებ ფრანკთან და იგივე საგზელებს არ ხო შეიძლება მოკლა ჩაკლა ჭიდა დაიწყო ეხა კი ბატონო შეიძლება სულ მარა ის არა იგივე საგზელებს და აქ და ანუ იგ რეალურად გოგონა უკვე მედალი კი არა უკვე ფინალში არა მოდიში ნახევარფინალში გადიოდო ხო ეს მეოთხეში მოხდა და მე ბრინჯაოსთვის ამ გამწარებულ ვიცი ტელევიზორში მე შემეშინდა ის რაგორი ზები ხო აო იოში და რაღაცა ის იმას სენსაციურად გეაკოვასთან წააგო და იმას ტერიეჩი დავა მე რო გავეშებული გამოვიდა გოგო მტრისას გაზოის ის საშინელება ხო ის იყო უპირობო ფავორიტი თვითონ ოლიმპიადის ხო ეხა იმას ჩემპიონი კი იმასთან და მაგრამ აი ეხლა რაც გავგიკეთეს თელავიში ეს მართლა საცოდაობა იყო რა ის აი ამ საჯის კისერზე იყოს და იმ სამეულზე ეს კაზო ის რამაგიჟებს ეს ვარიც ხო მოქმედებს ხო არა ამდენი ხანია ჯიუდოში ვარია ხო არის ეს ვიდეო გამეორების ისა ის შეგნე იქ არ მიმართავენ ბატონო გახა არ უყურებენ რა ვიცი 1000 მიუხედავად ამის მოდი ხა ჩვენ ნუ დავდგრუნოთ ამ ულამაზეს გოგონას თორე ამ თემაზე არ შეიძლება ჯერ ფსიქოლოგიურად ისე და რომ საჯებზე ველაპარაკოთ კიდე ხო ის პროფესიონალი არის რა არის პროფესიონალიზმის ერთ-ერთი მთავარი ის არასოდეს საჯს არ აპელირებ არა, რა გაგებით, იქ არ აქცევს. შენი საქმე არ არის, ამაზე ზრუნავენ მსვლელები, ზრუნავენ ფედერაციის ხელმძღვანელები, შენ ამაზე არ რეაგირებ, შენ აკეთებ იმას, რაც უნდა გააკეთო. ადრე აი ესე უცებ გაირბინათ, რომ მე ჩვენ უახლოეს მომენტში კიდე შეხვდები და უფრო ფართო წარმოგიდგენ ჩვენ ეროვნულ ნაკრებს საკმაოდ საინტერესო ისეთი თემატურ სოციალური გადაცემით და ბადონ გიათენაძეს, ბადონ გია ჩვენ აუცილებლად შევესწები რომ ეთერში შევხვდეთ, იმიტომ რომ ბატონ გიას 24 მაისს იუბილე აქვს. მე არ შეიძლება არაღნიშნო ეს უკეთესო იუბილესი. არანორმალური შრომის მოყარეობის მქონე ადამიანი, ოლიმპიური და მსოფლიო თამაშების ბრინჯაოს მედალოსანი, ევროპის ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი სტუდენტთა შორის, საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი, რაც სხვათა შორის იმ ხანად პირველობების სირთულით გაცილებით აღემატებოდა ევროპის ჩემპიონს და ჩვენ საბჭოთა ეპოქაში ყავდა ერთი კი არა ცოტა მეტი ოლიმპიური ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა რო არ მოუგია და ეს თავისთავ. მოკლედ, ბატონებო, ბატონო გია, ბატონო გახა, უღრმესი მადლობა აი ესეთი ფენომენალური შრომისთვის, პირიქით. ხო, მიმედია რომ უფალთან ერთად ერის დაგიფასებ და სათანადო პირობებთან ერთად აუცილებლად იგზნობთ, იცით, მორალურთან ერთად ფიზიკურ, მატერიალურ შვებას, იმიტომ რომ თქვენ 11 იმსახურებ და იმედია რომ ამას ყველაფერი შეიძლება გაცილებით ზევიდან, თორე ბიჭები რომ ყველაფერს აკეთებენ და შეუძლებელს, ორგვალ ამას სიტყვის გარეშე ჩემი გიორგი ათაბეგაშვილი, ჩემი ქეხო დავით ქეხიშვილი და საერთოდ ეს დღევანდელი ქართული ჯიუდო სახლი ეს ნათელი გახლავთ სოფიო მე დიდი ხნით არ გემშვიდობები და ის გააცემა რომელიც დავაანონსეთ მანამდე კი წარმატებით ღერძელობა ეხა ჩეხეთში და შემდგომ უკვე დედაქალაქში სლემზე და ეხ ნეტა აი ხე იმ დროს რო ყოფილიყავი სლემზე რა ხდებოდა სლემი გერმა თბილისის საერთაშორისო ტურნირზე ფინალურ ბლოკზე 15000 კაცი მოდიოდა 15000 კაცი აბა ჩემო ლამაზებო შენიერებო ჩვენ გოგონებს უსურო წარმატება და დაუჭიროთ ხარი და მივიდეთ დავაფასოთ უგულ შემატკივროთ თბილისის საერთაშორისო ტურნირზე ბატონო გია ბატონო კახა მრავალ შეხვედრამდე მრავალი სიხარული და წარმატებით წარმატება და მარცხი